საქართველოს საპატრიარქოსთან არსებული ახალგაზრდობის სულიერი და ინტელექტუალური განვითარების ცენტრში უწმიდესისა და უნეტარესის სრულიად საქართველოს კათოლიკოს-პატრიარქის მცხეთა-თბილისის მთავარეპისკოპოსის და ბიჭვინთისა და ცხუმაფხაზეთის მიტროპოლიტის ილია მეორის აღსაყდრებიდან 56-ე და დაბადებიდან 91-ე წლისთავისადმი მიძღვნილი საღამო გაიმართა. ღონისძიებაში საქართველოს საპატრიარქოს საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურის ინიციატივით შექმნილი 30-მდე სამრევლო სკოლა მონაწილეობდა. მონაწილეები დამსწრეს საზოგადოების წინაშე საგალობლებით, ლექსებით, მუსიკალური ნომრებითა და თეატრალური წარმოდგენით წარდგნენ. ღონისძიება საქართველოს საპატრიარქოს საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურის ხელმძღვანელის მოადგილემ დეკანოზმა გურამ ჭარელაშვილმა გახსნა. სასულიერო პირმა საქართველოს ეკლესიის მეთაურის ღვაწლზე ისაუბრა. დამსწრეს საზოგადოებას სიტყვით მიმართა საქართველოს საპატრიარქოს საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურის ხელმძღვანელმა დეკანოზმა ანდრია ჯაღმაიძემ. სასულიერო პირმა საქართველოს ეკლესიის მეთაურს აღსაყდრებიდან 56 წლისთავი მიულოცა და დღევანდელი ღონისძიების მნიშვნელობაზე ისაუბრა. ღონისძიებაზე საკვირაო სკოლის ხელმძღვანელები სიგელებით დაჯილდოვდნენ. საპატრიარქოს ახალგაზრულ ცენტრში სამრევლო სკოლის მოსწავლეების ხელნაკეთი ნივთებისა და ნახატების გამოფენაც მოეწყო. აღსანიშნავია, რომ სრულიად საქართველოს კათოლიკოს-პატრიარქის ილია მეორის ლოცვა-კურთხევით საკვირაო სკოლები 10 წლის წინ დაარსდა. ამ დროისთვის მცხეთა-თბილისის ეპარქიაში 130-მდე საკვირაო სკოლა ფუნქციონირებს. ღონისძიება სრულიად საქართველოს კათოლიკოს-პატრიარქის ნათულთა გუნდმა დახურა. დღევანდელი ღონისძიება არის შემაჯამებელი მთელი წლის განმავლობაში განხორციელებული პროექტებისა, რაც საკვირაო სკოლებს ეხებოდა. ჩვენ ვიცით, რომ წლების წინ პატრიარქმა დააფუძნა ტაძრებთან საკვირაო სკოლები და ბოლო პერიოდში ჩვენ ვიცით, რომ ბევრი პრობლემები იყო, მათ შორის პანდემია, სხვა ხელისშემშლელი გარემოებები და ბოლო ერთი წლის განმავლობაში საპატრიარქო და საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახური მეოფეშიოს ლოცვა კურთხევით ახორციელებს პროგრამას სხვადასხვა პროექტების სახით საკვირაო სკოლების მხარდასაჭერად. და ეს არის შემაჯამებელი მთელი წლის განმავლობაში რა გაკეთა. 130-მდე საკვირაო სკოლა ფუნქციონირებს დღეს თბილისში, მცხეთა-თბილისის ეპარქიაში. დღეს მცირე ნაწილი არის წარმოდგენილი აქ, 30-მდე საკვირაო სკოლა მონაწილეობს და რა თქმა უნდა, ეს წარმოჩენილი მათი ნამუშევრები, ეს რაც მათ მთელი წლის განმავლობაში ხელსაქმით თუ ხელოვნების სხვადასხვა მიმართულებით შექმნეს, ეძღვნება მის უწმინდესობას. ამით ულოცავენ საკვირაო სკოლები პატრიარქს და მადლობას უხდიან იმ ღვაწლის გამო, რომელიც მან გასწია. დღევანდელი ღონისძიება ეძღვნება პატრიარქის საიუბილეო თარიღებს, მისი აღსაყდრების დღეს. და ეს არის კარგი მაგალითი, კარგი ნიმუში, როგორ შეიძლება იმ ერთი მცირე მარცვლი, დოგისოდენა მარცვლი, როდესაც იწყებდა პატრიარქი, ასე ვთქვათ, მოღვაწეობას, რამხელა ნაყოფი შეიძლება გამოიღოს იმ გულმხურვალე შრომამ, ლოცვამ, მოღვაწეობამ, რომელიც მან თავის დროზე დაიწყო ეკლესიის ასაღორძინებლად. აი დღეს უკვე 130 საკვირაო სკოლა გახსნილი, ძალიან ბევრ ტაძართან არსებობს კერები, სადაც ახალგაზრდები, მოზარდები, თუნდაც ზრდასრული ადამიანები სწავლობენ გალობას, ფერწერას, ხატვას. ჩვენ გვინდა მადლობა უთხრათ ყველა საკვირაო სკოლას, ვინც დღევანდელ დღეს იშრომა, იღვაწა და დღეს წარმოადგინა საკუთარი ნამუშევრები. მადლობა ბავშვებს, ახალგაზრდებს და ფიქრობთ, რომ ეს საქმე საკმაოდ დიდ შედეგებს მოიტანს, ვინაიდან ეს ის კეთილი მარცვალია, რომელიც ჩვენი მოზარდების გულებში ითესება ქრისტესა და მოყვასის სიყვარულის შესახებ. დღევანდელი ღონისძიებით ჩვენ ყველა ვულოცავთ მის უწმინდესობას, რომ მისი შრომა, მისი ღვაწლი, მისი ყოველი გათენებული დღე იყო ძალიან შედეგიანი და დღეს ამის ნათელი მაგალითია. დიდი მადლობა და ჩვენზე ძალიან დიდი პასუხისგებლობაა, რომ ის გზა, რომელიც მან გაყვალა, ის ხიდი, რომელიც მან გადო, ღირსეულად იქნეს გამოყენებული. დღევანდელ დღეს ძალიან კარგი ღონისძიება მოეწყო სამების საკათედრო ტაძრის ახალგაზრულ ცენტრში. მოგეხსენებათ, საპატრიარქოსთან არსებობს დაახლოებით 130-მდე საკვირაო სკოლა,
და 600-მდე ბავში მონაწილეობდა დღევანდელ ღონისძიებაში, იყო სიმღერები, ლექსები და ძალიან ერთი კარგი ლამაზი ერთობა იყო და ღმერთმა დალოცოს ყველა ის ადამიანი, ვინც მონაწილეობა მიიღო და ორგანიზება გაუწია ძალიან კარგ ღონისძიებას. ასევე მინდა ვისარგებლოთ შემთხვევით და ჩვენს უწმინეს და უნეტარეს სრულიად საქართველოს კათოლიკოს-პატრიარქს მიულოცო აღსაყდრებიდან 46 წლისთავი, ღმერთმა დალოცოს და დიდხანზე ჯანმრთელად გვიყოფოს ჩვენი უწმინესი. ამინ. უკვირველეს ყოვლისა მის უწმინდესობას ულოცავთ აღსაყდრებიდან 46 წლის თავს. უსურვებთ ჯანმრთელობას, მხნეობას, დიდხანს, სიცოცხლეს და ღმერთმა მრავალი წელი მისი მამათავრობა არ მოუშალოს ქართველ ერს და ქართველ ხალხს. ეს დღე მნიშვნელოვანია არა მარტო საქართველოსთვის, ვფიქრობ სრულიად მართლმადიდებლური სამყაროსთვის, რადგან განსაკუთრებული ფიგურა, განსაკუთრებული პიროვნება და მთელი ამ წლის მანძილზე მისი პატრიარქობის და მოღვაწეობის ჩვენიერი შეიძლება ითქვას, რომ განსაკუთრებით ყარა დადის ჩვენს ქვეყანაში. დღევანდელი დღე მნიშვნელოვანია იმითი, რომ სამების აი ამ საგანმანათლებლო სივრცეში შეიკრიბა საკვირაო სკოლის აღსაზრდელები, შეიძლება ითქვას, და 130-მდე საკვირაო სკოლა უკვე ჩართული არის ამ პროგრამაში და განსაკუთრებულად მინდა აღვნიშნო დღევანდელ დღეს ჩვენი ტაძრის ასე ვთქვათ წარმოდგენა, რომელიც არის კალიგრაფიული ნამუშევრებით წარმოდგენილი. გამორჩეული დღესასწაულია ამდენი ადამიანის გულში. დღევანდელ დღეს აღფრთოვანებული ვართ ყველა ჩვენგანი დღევანდელი ერთობით, რომელიც ყოველთვის ქრისტიანულ სილამურში დოსაკურთხევით აღევლინება ჩვენს დედაეკლესიაში. ეს ანთებული ყველა ადამიანის გული არის მადლიერები დახსილიო ჩვენს პატრიარქს, კიდევ ერთხელ მადლობა უთხრათ. გულწოდ დღესასწაული მისი აღსაყდრების 46 წლის და ამდენი საკვირაო სკოლა, ამდენი გაერთიანებული ადამიანის გული და გახარებული გული, რა თქმა უნდა, არის დანთებული სანთელი მადლიერებისა ღვთისმსახურებისა და ჩვენი ერის სასიკეთო. ჩვენ ვართ წმინდა გიორგის ტაძრიდან. ჩვენ შევასრულეთ დღეს მხედრული და ძალიან კმაყოფილი ვართ ჩვენი შესრულებით და ვულოცავ პატრიარქს დიდხან სიცოცხლეს ჯანმრთელობას ვუსურვებ. ჩვენ ვართ წმინდა ბარბარეს ქვემო ეკლესიის საკვირაო სკოლის გუნდის საბუდარა და ჩვენი დღევანდელი კომპოზიცია იყო ბედნიერება. ჩვენი კომპოზიციის მიხედვით პატრიარქს უნდოდა, რომ ადრე ოჯახები და ზოგადად ტრადიციები ყოფილიყო დასული, ამიტომ ჩვენი კომპოზიციის მიხედვით გვინდა მიულოცოთ პატრიარქს დაბადების დღეც და აღსაყდრების 46 წლის იუბილეც. ვუსურვებთ მას ჯანმრთელობას და ბედნიერებას, დიდხანს სიცოცხლეს. მინდა მიულოცო პატრიარქს ეს საიუბილეო თარიღები და ვისურვებდი, რომ დიდი ხნის განმავლობაში გვერდში გვედგას ჩვენც და სრულიად საქართველოს. 25 დეკემბერს სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის ილია მეორის აღსაყდრებიდან 46 წელი სრულდება. საქართველოს ეკლესიის მეთაურს ეს თარიღი სასულიერო პირებმა, მეცნიერებმა, ხელოვანებმა და სხვადასხვა სფეროს წარმომადგენლებმა მიულოცეს. გთავაზობთ მათ კომენტარებს. დიდი დღე არის, დიდი მოვლენა არის საქართველოს, ჩვენი კათოლიკოს პატრიარქი, შეიძლება ითქვას, რომ 1000 წლეულის ადამიანი არის, იმიტომ რომ ჩვენს პატრიარქთა შორის, რომელიც შემყავდა 140 მეთაური საქართველოს ეკლესიისა, მათ შორის ერთ-ერთი ბრწყინვალე და გამორჩეული არის ჩვენი პატრიარქი. მე და ჩვენ ყველას, ჩვენ თავობას გვაქვს ბედნიერება, რომ ვცხოვრობთ ჩვენი პატრიარქის ეპოქაში, ესა დიდი ეპოქა, რომელიც შექმნა ჩვენმა პატრიარქმა. პირადად მე მქონდა, რა თქმა უნდა, დიდი ურთიერთობა თავიდანვე, ესე იგი, გავიდა თითქმის 42 წელი, რას ეპისკოპოსად მაკურთხა. წმინდანოჩი დღესდღეობით მე ვარ, ასე ვთქვათ, ქიროტონით უფროსი, უხუცესი, იმიტომ რომ ყველა ვინც კი არის დღეს ჩვენი მიტროპოლიტები, არქიეპისკოპოსები და ეპისკოპოსები, ყველა ჩემს შემდგომ არის ნაკურთხი და ჩვენი გამორჩეული არის და ეს მადლობა უფროს. მე მახსოვს, რომ ესე იგი, როცა დამნიშნა მაგალითად სამცხე-ჯავახეთის ეპარქიაში არც ერთი ტაძარი არ მოქმედებდა, არც ერთი მოქმედი ეკლესია არ იყო, მათ შორის დუმდა, საფარა, არძია, ზარზმა და ესე იგი
სწორედ პატრიარქის კურთხევით ჩვენ ძალიან ძნელი იყო, მაშინ ძლიერ ძნელი იყო, რეგისტრაცია ჭირდებოდა, მოსკოვის თანხმობა ჭირდებოდა, ხალხი უნდა ჩართული იყო, აუცილებლად ოცეულები უნდა შექმნილიყო და შექმნით ასეთი ოცეულების საფარაში, მაგალითად საფარა ვაკურთხეთ, ჩამობძანდა პატრიარქეს იყო მოვლენა, მე ასევე შევძელით ვარძიის კურთხევა, ვარძია ვაკურთხე პირადად, მე ჩამობძანდა უწმინდესი და რა თქონდა ვაკურთხა, ასე ეს იგი ბძანდებოდა უდეს ვაკურთხეთ უდეში და ასე შემდგომ. მე ბორჯომის ეკლესია დავარეგისტრირდა, გავამოქმედეთ ბორჯომის და იქაც ჩამობძანდა, ასე რომ არცერთ ეკლესია არ იყო მოქმედი ახალციხიდან უდრე ხაშურამდე. და ეს იგი ისეთი მდგომარეობა იყო შექმნილი, რადგანაც არ იყო სამცხე-ჯავახეთში საკუთარი სამღვდელოება, ქართული სამღვდელოება, იქ ჩასახლებული იმერლებიც, იძულებულები გახდნენ, რადგანაც ხაშურამდე არ არსებობდა და ხაშურის ჩასვლა ძალზე ძნელი იყო ბავშვის მოსანათრად, სომხის მღვდელს ანათებდნენ, სომხური ეკლესია მოქმედი იყო. ახალციხეში სომხური და კათოლიკური ეკლესია მოქმედებდა, ქართული არა. და იძლებული იყო, ესე იგი ჩასახლებული იმერეთიდან ჩასახლებული მოსახლეობა, რომ სომხის მღვდელს ესე იგი ანათლებდნენ ბავშვებს. ასეთი მძიმე მდგომარეობა იყო. ასე რომ მოამრავი ეკლესია და იმის მერე სხვადასხვა ეპარქიებში ჩამობრძანდა პატრიარქი და ეს იყო ჩემთვის დიდი სიხარული, რა თქმა უნდა, და დღეს ლოცულობ მთელ ქართველ ერთთან, რომ დიდხანს სიცოცხლეს ჩვენმა საოცარმა და უდიდესმა პატრიარქმა. ერთობ სასიხარულო დღე გახლავთ 25 დეკემბერი, სრულიად საქართველოს კათოლიკოს-პატრიარქის აღსაყდრების 46 წელი. ჩემი სიხარული ასე მინდა გამოვხატო, უმძიმეს ჟამს საქართველოს ცხოვრებაში უფალი უგზავნიდა ნუგეშათ ადამიანებს, თუნდაც საუშოთ ილია ჭავჭავაძეს გავეხსენებ, იქ პატარა კახი დავით აღმაშენებელი და შემდეგ, და ბოლო 60 წელია სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქს მნიშვნელოვანი როლი შეაქვს ეკლესიის აღორძინებაში და ქართველთა გაერთიანებაში. თუნდაც მისი მოწოდება ერთ-ერთი ქართველო ერთად ღვთისაკენ ეს რა თქმის. ვუსურებ ვულოცავ სრულიად საქართველოს და ვუსურებ ჩვენს უწმინდეს და უნეტარეს ელია მეორეს მრავალ ჟამერ სიცოცხლის ღვთის სადიდებლო და ჩვენი ქვეყნის საკეთილდღეოდ. ამინ. ჩვენი უწმინდესი და უნეტარესი პატრიარქის აღსაყდრებიდან 46 წლისთავის შესრულდა, ასევე რამოდენიმე დღეში მისი დაბადებიდან 91 წლისთავის შესრულდება. დიდი სიყვარულით, სითფოთი, პატივისცემით, მოგზალებით ვულოცავ მას ამ საიუბილეო დღესასწაულებს. მერთმა დიდხანს ჯამთელა თქვენ ყოფოს იგი და მისი ბუდანთავრული მოღვაწეობა მრავალჟამიერ გაგრძელდეს და შევთხოვთ უფალს, რომ მისი მოღვაწეობის შანს როგორ თვითონ ბრძანებდა, რომ ჩვენი ქვეყნის ერთიანობა, ჩვენი ეკლესიის სიმკიცე უფრო მეტად გაძლიერებულიყოს, გაგვიერთიანოს ქვეყანა ჩვენი უწმინდეს პატრიარქის ლოცვა კურთხევით. ჩვენს ბედნიერება რო საპოსაშვალებო ამისა, რომ უწმინდეს მიულოცო და თას ჩვენ ქვეყანას მიულოცო პატრიარქის აღსაყდრებიდან 46 წლისთავით, ანუ შულოვნ თარიღე თულ ჩვენ დაგანესა მთელი ერისთვის. ეს არის პატრიარქის გატარებული ისეთი წლები რა, ძალიან დიდი ტკივილი, დიდი სიხარული წლებია. 46 წელი პატრიარქობა, ეს არის წარმოუდგენელი რამე და ისეთ რამე ჩვენს ეკლესიაში არ ყოფილა და მინდა ერთად ერთი რამე უსვო ჩვენს პატრიარქს და ერთი რამე ხო ღმერთს მისო, რომ დიდხანს იცოცხლოს, იმიტომ რომ ის ჩვენ ძალიან გვჭირდება, ყველა ჩვენგან ძალიან ჭირდება და ჩემი ყველაზე სურვილი პატრიარქს მერე ექნება ის, რომ დიდხანს იყოს ამ ქვეყანაზე, რომ დიდხანს აი დაგვეხმაროს და მისით ვარ ჩვენ ყველანი და ღმერთო ადლი წაულობა სიკეთე ღმერთო არ მოაკლოს. ჩემთვის დიდი პატივია მიულოცო საქართველოს კათოლიკოს პატრიარქს უწმინდესა და უნეტარეს ილია მეორეს აღსაყდრებიდან 46 წლისთავი და მოხლებული დაბადების დღე. ჩვენი დიდი პატრიარქი არის ნამდვილად კეთილი დიდი მწყემსი ქართველი ერისა და ზოგადად მართლმადებლური ეკლესიისათვის მეტად გამორჩეული პიროვნება და მთელი სოფლიოსათვის. არ არის შემთხვევით, რომ მას სოფლიო პატივისცემა აქვს მოპოვებული. განსაკუთრებული რა თქმა უნდა მისი როლი ჩვენი ერის ისტორიაში, იმიტომ რომ ის მაშინ მობრძანდა საქართველოს კათოლიკოს-პატრიარქის ტახტზე, როცა ქვეყანას ეკონომიკურად არა,
მაგრამ ზნეობრივად უჭირდა, სულერება დაკარგული იყო და ამ ბანდიდან დაგვეწყვინა ერს ქრისტიანობის შესწავლა და მოასწრო და გააკეთა უდიდესი საქმე, რომ ჩვენი ერი მომდევნო მოვლენებს, აი 80-იანი წლიდან მოკიდებული 90-იანი წლები და დღესაც გრძელდება ეს პროცესი, მომზადებული შეხვდა ქრისტიანული სარწმუნოებით. ქრისტიანობა არის სულიერი იარაღი უზნეობასთან და მოკლედ ბოროტებასთან ბრძოლისა. ულოცავ უწმინდეს და უნეტარეს სრულიად საქართველოს კათოლიკოს-პატრიარქს ილია მეორეს ამ საიუბილეო თარიღებს. ახალს არაფერს ვიტყვი იმით, რომ ჩვენ ყველა დიდი ხანია ილია მეორის ეპოქაში ვცხოვრობთ. საქართველოში მომხდარი არაერთი უმნიშვნელოვანესი მოვლენა, სამუდამო საშვილიშვილო მოვლენა უკავშირდება მისი უწმინდესობის სახელს. ვუსურვებთ მას მრავალჯამიერ სიცოცხლეს, ჯანმრთელობას, რადგან მისი კეთილდღეობა არის ჩვენი ქვეყნის კეთილდღეობის გარანტი. მინდა გულითა და სულით, მთელი ჩემი არსებით მივულოცო ჩვენ ძვირფას პატრიარქს, აღსაყდრების 56 წელი. მინდა კიდევ ერთხელ წარმოვიდგინო მისი მოღვაწეობის ურთულესი და ძალზედ, ასე ვთქვათ, შთამბეჭდავი გზა. გზა, რომელმაც არსებითად გადაარჩინა ჩვენი სულიერება, არსებითად შექმნა ის ატმოსფერო, რომელსაც ადამიანური ატმოსფერო, ქრისტიანული ატმოსფერო, ჩვენი ტრადიციული დიდი სულიერების ატმოსფერო ქვია. რა იყო მისი ცხოვრების ყველაზე უფრო მნიშვნელოვანი, ასე ვთქვათ, მიღწევები? რა თქმა უნდა, უპირველეს ყოვლისა მობრუნება ერისა ეკლესიისაკენ, მობრუნება ერისა ქრისტიანობისაკენ, მობრუნება ერისა იმ დიდი მოძღვრებისაკენ, რომელმაც აღზარდა საერთოდ ქართველი ერი და რომელმაც აი დღევანდელ დღემდე მოაღწია. მაგრამ აუცილებელი იყო კვლავ შეხსენება, გაძლიერება, რაღაც გარკვეულად გამოწვევა ქართველ ერში აი იმ ქრისტიანობის სიყვარულისა, და ეს შეეძლო ჩვენმა ძვირფასმა პატრიარქმა. თუ კი ვინმე დღეს საქართველოსათვის წარმოადგენს შეუვალ ავტორიტეტს, როგორც მორალურს, ასევე ინტელექტუალურს და ასევე სულიერს, ეს არის უპირველეს ყოვლისა ჩვენი პატრიარქი, ჩვენი უწმინდესი და უნეტარესი. მინდა დიდი დიდხანს სიცოცხლე, კიდევ დიდხანს და დიდხანს სიცოცხლე უსურო ამ უბრწყინვალეს ადამიანს, რომელიც უფალმა მოუვლინა საქართველოს და უფალი დაიცავს მას კიდევ დიდხანს და დიდხანს ჩვენი ერისა და ჩვენი ხალხის საკეთილდღეოდ. ულოცავ პატრიარქ, ჩვენ უდიდეს მოღვაწეს, ჩვენ ერის მამამთავარს, ადამიანს, რომელმაც უზარმაზარი საქმე გააკეთა ფაქტიურად ამ 40 წლის განმავლობაში, ერი ეკლესიისკენ და სარწმუნოებისკენ მოაბრუნა. ამის გარდა უამრავი ქველმოქმედება მისი მხრიდან, ყველანაირი მისი სიყვარული სამშობლოს მიმართ, თავისი ერის მიმართ არის დაუფასებელი. მე ჩემ მოგრძალებულ მადლობას მოახსენებ მას და ქართველმა ერმა. ბუნებრივია, გადაუხადა, გადაუხდის კიდე მრავალჯერ ძალიან დიდ მადლობას და ღმერთმა დიდხანს გვიპყოფოს ჯამრთელად, ჩვენი პატრიარქი. მე ულოცავ ასევე ჩვენ პატრიარქს ილია მეორეს, ვინაიდან ის სწორედ ის ადამიანია, რომელიც ალბათ ერთ-ერთი ყველაზე მზრუნველი ქართულ კულტურაზე, განათლებაზე და სულიერებაზე. დიდხანს სიცოცხლე, ჯანმრთელობა მას. ის, რასაც აკეთებს, უნდა მიხვდეთ, რომ ყველამ უნდა შევეცადოთ და ვაკეთოთ, როგორ ჩვენ შეგვიძლია. კულტურა, კულტურა და კულტურა. თუ ლოცავთ ჩვენ ძვირფას პატრიარქს, ძალიან მნიშვნელოვანი თარიღია ეს დიდი ცხოვრების გზა განვლო მან ჩვენ თვალწინ, როგორი მაღალი სულით ემსახურება ჩვენს ქვეყანას, ჩვენს სამშობლოს. თითოეული ჩვენგანისთვის არის სამაგალითო, სანიმუშო,
თავისი კეთილშობილებით, თავისი დიდ ბუნებოვნებით, თავისი შეწირულებით, შეწირულია ეს იმისთვის, რომ ჩვენ ვიყოთ კარგად. მერთმა ხელი მომართოს კიდევ უსურებ ჯანმრთელობას და ჩვენთან დიდხანს ყოფნას. პატრიარქი, ჯერთი მე პირადად ვიცნობ, ჩემი ძმა მისი მკურნალი ექიმი იყო. ბერძო ყოფილი ვარ ერთად, ჩემი ძმა რო გარდაიცვალა, გამოგვიგზავნა წერილი. მე მინდა მთელი სული და გულით უსურვო ჯანმრთელობა, რაც თავარია მას და დიდხანს ყავდეს საქართველოს.